გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ სანდრო და დღეს მინდა გასწავლოთ როგორ გავწმინდოთ კომპიუტერი ვირუსებისგან. ალბათ ნებისმიერ თქვენ კომპიუტერს აქვს ვირუსი. ჩვენ ამისთვის რა უნდა გავაკეთოთ? პირველ რიგში ჩვენ ვაწვივით აი ჩაკეცვის ხილაკს და R-ს და შემდეგ ამოგვიდებს აი ამ ფანჯარას და თუ გვინდა რომ 100%-იანად გავწმინდოთ, აი ჩავწერთ პროცენტი temp და ისევ პროცენტი. ეს არის 100%-იანი გაწმენდა. შემდეგ მივცემთ OK-ს, დავითანხმებით რა თქმა უნდა და აი ამოგვიდებს ნებისმიერ ვირუსს, რომელიც არის ჩვენ კომპიუტერში, აი და რა ადგილს იკავებს. ზოგიერთი შეიძლება არ წაშალოს, იმიტომ რომ ის მუდმივი ვირუსია ეს ყველა კომპიუტერს აქვს, ჩემს ის არ შლის რა თქმა უნდა. და დავაწვევით ამას და აი ნახეთ. დაველოდებით ცოტა ხანი. აი ხედავთ, არ წაშალა ეს ორი ფაილი, რადგან ეს მუდმივი ფაილებია და არ შლის რა თქმა უნდა. და აი სულ ეს იყო, ჩემო მეგობრებო. თუ დაგჭირდებათ რაიმე, დამიწერეთ კომენტარებში და შევეცდები რომ გადავიღო და გაგიზიაროთ ჩემი გამოცდილება და გთხოვთ მოიწონოთ ჩემი ვიდეოები და გამოიწეროთ ჩემი არხი. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.